Bon, qu'est-ce que ça me fait comme le meilleur bout de ce métier? C'est un machin Fortnite et picouris bolébi. C'est un bébé Fortnite, c'est un modi. C'est un bébé face to face, c'est un gueule à chier, c'est un bout de gavir, gamoyer, c'est un docada. C'est un gueule de sleba mancane, mais non. C'est un moquet, peu de minute à machin Fortnite. C'est un peu de riche. C'est un magam, c'est un gueule de topa, c'est un gueule de ეს იგი დიდი მადლობა ყველას, ვინც კიდევ ვიყენებ ჩემს კოდს. უბრალოდ გაგიჟებული რა, ამდენჯერა ჩევდივარ, რომ შევმოწმო კოდს იყენებს თუ არა ხალხი, იმდენჯერ გაოცებულივარ, რომ კი მაგრამ კიდევ როგორ იყენებენ ჩემ კოდს, რომ ამდენი ხანა ვიდეოებს ავდებ, მაგრამ ხალხი მაინც იყენებს კოდს თქო რა. მოკლედ დიდი მადლობა ყველას, ვინც იყენებს ჩემს კოდს. კოდი არის gamer, ვინც არიცით. ხო და მოკლედ ხახნო, ესეთ ეხას გავაკეთოთ, მოდი. დამომეგობრეთ იმასე, Fortnite-ის გამომიგზავნოთ მეგობრობა, ვინც თამაშობს და ესეთი თამაშები ვითამაშოთ ხოლმე ერთად გამომწერებთან ერთად, რომ გადავიღო ვიდეოები, რა მგონი ცივი ვარიანტი არ იქნება. ოპ ოპ ოპ, თხილოთ აქ, კარგია ეს კედელი გვაქვს, ესე გვეჯიბრები ამბილაცეს მარტო რა. რომელ ადგილზე ვარ ხთები, მგონი პირველ ადგილზე ვარ, თითქოს ეგრე წერია. და სამი რაუნდი უნდა იყოს. მაგრამ ეს რაუნდების ამბავი ვერ ხთები ჯერჯებით. აა, ესე იგი 10 წრე არის მგონი ერთი რაუნდი. კაი, ეს ბურთები უნდა გავწიოთ. ამ ნელ-ნელა ეს ბომბები სპაუნდება, აქ ამ ბომბებს დავიჯახით ჰაერში გადაგვაგდეს პირდაპირ რა. ამიტომ ცხილოთნობია რომ მაქსიმალურად. ისე ახლა კიდე შევწვით მანქანას, ესე იცვლება მანქანები რა თან. ოპა, ტურბოც გვაქვს, მაგარია. ვაბაბაბა, თა ლეველიც იმატება, ძალიან მაგარი არის ეგრო დაამატესო. ან შეგიძლია კრიეტივში ითამაშო, არა უცვლელი ბათლ როიალი თამაში რაღაცები და შეგიძლია მაინც მოიმატო ბათლ ფასი რა, ძალიან მაგარია. ოპა, ოპა, გადავიდეთ ეს. შენიერი, ოპ, გაიწიე, გადავარდა. ოპა, მოშორე. კაი, მაგრამ მაინც ვასწრებ პირველზე ვარ მაინც. პრობლემები არ მაქვს მაგასთან პრინციპში. ოპ, ოპ, ოპ. კიდე გადავაგდებ ახლა? ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. კიდე გადავაგდე. ვაუ, მაგარი ცუდღიშია. ოპა, ოპა. შეიძლება გავიდეს ახლა თამაშიდან, ამდენჯერ გადავაგდე და გაგიჟდეს. აა, ყვითელი გუნჩი ვარ მე, ყვითელი ვარ, აი ესა წითელი. ოპა, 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 გადმოვიდე, გადმოვიდე, გამიტანა. ვერ გავდივარ აქე. აუბიტურიბა. ნიტრო არა ხამანკანას, კარგი. ხილოთ, ხილოთ, ხილოთ. სადავარ? всё, შიდობაზე ვარ. ხო, მიდი, ეგარი გამიმართლა, გამიმართლა მაგეჭი. პუსი დავითრიეთ და ჰა, ხადა უკან ხითო მინდოდა და მანქანა მოუხვია აქ ხო ეგრე არის. აქ ძალიან ცუდი რაღაცაა, ეგრო მაუსის გატრიალების უხოს მანქანა ნახეთ. იქით გახე. პრობლემები მოძრაობს, ა? მაგით არის ძალიან რთული. უბრალოდ მაუსით კიდე გაიხედა და უცებ მანქანა დადის. ნახეთ ეს შეგლია ვატარო. იქით აქეთ გაიხედე. ოპ, ოპ, ოპ. კაი. ეს ახლა ჩელენჯი ვით გამოდის რა. მატარი მხოლოდ მაუსით ატრიალი ჩელენჯი რაღაც ეგეთი. კაი, რაღაც ძალიან გავიჭედია მანქანაზე. ცოტას და დამეწევა მგონი. რითი მოდის ახლა ის? ოპა, ჩქარი მანქანითა მგონი. აა, ეგარი გაუძერით. ზო, თავი ხალხ აღარ ჩავარდეთ. მე ასიჯი. ოპა, წყალში ჩავარდა. რა მანქანითა? ხო პირველზე ვარ. მარჯვინ მარჯვინ წერეო, ყვითელი პირველზე ვარ. ეს იგი პირველზე ვარ რა. კარგი. დაშიბი. ვაიმე ბომბაზე, ვაიმე! აუ ისიც გადავარდა. შენიერია, თავარია მართო მე არ გადავარდი. დიდი გაფარიტებია, ზართულია ახლა. ოპ, გავთიშეთ. გავთიშ სიმღერები. პრინციპში კოპირაითია თუ არა, არ ვიცი მაქსიმღერებს. გონი შეგიძლია დააყენო რა კოპირაითი სიმღერები არ იყოს რაღაც ეგეთები. ოპა. იდი გაძური. ეგარი, ეგარი. კაი, ჩავთო სიმღერა. რადიო ჩართულია. ე, ფეხით მოდის ეს მაიმუნი. ფეხით ატო მოდიხარ. შენ მოიმუნო. ოუ, გავიტანე. ვაფშე რა მოდი თუ გავიტანდი. ზალ მაგარია. თორე ფეხით მოესიარული არ შეიძლება, ძმაო. ოპა. ოპა, ამაგდოხაერში. აუ, ეხა ისე ვაგიჟებ, რომ გონი გავათამაშიან. 8395 XP. აა, ეგეც ცოტაა გადა. მეთქი ეხა პიტა მესამე ლეველზე გადავალ თქო. რა მესამე ლეველზე გადავალ? ერთ ლეველს ვერ გავწდი. კაია, დავი, ნიტრო არ გვაქვს ამაზე, კაი, ესე გებია. აქ დრიფტის ამბავი არის, რამინდაირია, ოპ, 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 თხილად, თხილად, თხილად. 8000 რაღაცა XP მომცად. ლეველზე ვაფშე ერთი ლეველზე ის კი არ გადამიყვანა, პირდაპირ იქ დამტავა. სადაც ვიყავი ეს ანჩარი იყო. ესეთი ჩარი ხო არ იყო აქამდე? აუ, ამას აქ გავლა მაშინია ძალიან, რას მგონია რომ ჩავარდე. რაღაცნაირი მაიმუნური ადგილია. всё, უთულესი მანქანა. ის არის იმითი. ო ბიჭო, მაუსით რატო უხვევ? თამაშო. არ შეიძლება მაგისკენ ისე რომ მაუსით არ მოუხვიოს? ძალიან უბედურება მაუსი მოხვევა. არა, არა, მაგდო. არა, მაგდო. გადორჩი. აუ, ეხლა ისე გამიარა პროსტა და ფელიქსი ეგრე მევლო. ოპა. ამოდი ვერ ამაჩარა. აა, ესე იგი დიდ მანქანებს ვერ აჩქარებს რა. მინ პატარა მანქანებზე არის ეგეთი ძლიერი აჩქარება. ეს ბომბები რისად გაჩდება? არა, უკან გახედო, არ შეიძლება ამ თამაში. მე გონდა დავიმახსოვრე. თორე შარში ვარ. ოპა,
აა ჩემი გადაგდება. ოუ თვითონ გადავარდა მაინც. მაგარ უბედურებაშია. სო ოლეულს გადავალე შენერია. წავიდე, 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 წავიდე მივაწექით. აუ ეს მაგარ ნიტრო როა. შეგვიძლია მთლიან თამბოქაჩო, თელიანბები. წავდა. მიდი, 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 მიდი. ოპ. არა, ვაიმე, ხატაუბ. ხა უნდა დავალოდოთ ხო? ოპა, რაღაცა დრო წმინდის, ე. რაღაცა დრო ისამბების ხო? ესე გინდა ვეცადო ხარ რომ გავიმარჯო რა, სხვანაირად არ მაწყობს ეგ ამბო. რა შეიძლება ჩქარო უნდა დავამთავრო და სულ უკან უნდა დავტავო. ეხა მე თუ 10 წრე გავიარე, მგონი პიდაბი წაგებულა ჩაითვლება ეს. არა, იგივე ადგილას. გადაურჩი. ვაიმე, გადაურჩი მართლა. ვაიმე, სადა ვარ? იდი, მიდი, მიაწეკი, მიაწეკი, გაიარე, გარეშიო, შენერია. აუ ეხა ისევ ის დიდი მანქანა. So ეს დარჩა, ამით უნდა მივიდე და ბოლო მანქანა დარჩება რა. და ეგ არის, იო, დახურული იქნება აკაურობა. მიდი, მიდი, მიდი. ის ისევ მანქანით არის? რა მანქანით არის? აუ მაგრად არ გამიმართლა. ზედმეტეთ არ გამიმართლა. რა მანქანით მოდის? ისევ მანქანით როგორ ახარ? რა უბედურება, ძალიან ნახე. გაგიტან ახლა. მიხდა რომ გავიტანდი და ჩა გადახტა მანქანაც გადახო. არ ჭირდება ახლა. ოპა. ვაიმე, ვაიმე, არ შეიძლება უკან მიხეთ. აუ, ეხლა რომ წამეგო, ეხლა რომ წამეგო, მაგარი უბედურება იქნებოდა. So levels გადავედი, ეგ არის. ორი level-ი. ეი, ძმაო, გამატარე რა თუ შეიძლება. თუ შეიძლება გავატარეთ რა. ოპა. წავიდა მაუსით ამყავს ახლა. ბოლო ისა, წრე და მაუსით უნდა გავიდე. გართულებული ვარიანტი, ჩელენჯი. მაუსით არის ჩელენჯი. ვახ. ვახ. ვაიმე. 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 ვაიმე, შეიძლება გადავრჩე. არა, უცებ რა გადმოხტარიყავი ახლა მანქანიდან გადავრჩებოდი. ვсё, кай, არ გვინდა მაუსის ჩელენჯი, აღარ გვინდა, ვсё, გადავიფიქრე. ოპა, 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 აი, რა საკეთებ? ბომბაზე აფეთქე ალბათ ისევ. ნახე რა უბედურება არ დაიტანჯა, რატო ხტება ამდენი ხანი? სა XP-საც ვერ აიმატებ, ანუ რო იყოს ისე რომ ერთ მანქანაზე შეგიძლია იყოს და X რატო? რატო? რამდენჯერ უნდა დავიჯახო? ვсё, ეხლა გავდივართ 100%-ით, აღარ მაინტერესებს. პოსტა ეხლა ბომბას არ დავიჯახო თავარია. ვсё. აღარა მგოდი ბომბები. შემიძლია ვაფშე გადმოვიდე მანქანით და ფეხით გავაძიძელო. სიარული მაინც არ შემიშლის ეს ხალხს. მაგრამ იქ არის რთული, რაღაც ხის ამბები რო არის, მათ იქნება რთული. ფეხით გასვლა, პარკურება. იქნება სა ბიჭო. აღარ შემიძლია. ჯო. ვсё, უ პრობლემოთ. მოიცი დავლოდოთ. ჩაიაროს ლიანან. წავიდა. რატო? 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 გამებიხა. რატო მემალები? ვсё, გავედით. ეხლა ჩავარდები ხო? არა? ვсё, ფინიში. გავიმარჯვე. 9-3. ცალკე წახვედი. 20000 XP გამარჯვებაზე. ნახევარი level-ი შემივსო პირდაპირ. ვсё, გამარჯვებული ვარ. So, დამსრულდება რეისი 20 წამშიო. რავი ხახ, მგონი ძალიან სახელი ზომბებია ესეთი თამაშები, ძალიან ბელია Fortnite-ში. თუ გინდათ დავდოხოთ ესეთ ვიდეოები თან თქვენთან ერთად, გამომიგზავნოთ მეგობრებო, მაწერია უბრალოდ ნუბი. აი ეს არა, G-code-ი უნუბი, ესე მაწერია როგორც ხედავთ, არც მახსოვდა როგორ მეწერა. მოკლედ ამიმატეთ მივიღებთ ყველას მეგობრებას და ესე რომ შევალთხომე, შევხომე, მოგიწევთ და ვითამაშოთ ხოლმე ერთად. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.